გამარჯობა ხალხო, მოგესალმებით. ესე იგი დღეს ვარეაქტებ შემდეგ ვიდეოს Skyrez-ის და Maiklis PvP Flows და ამ ეტაპზე მარტო არ ვარ, ჩემთან ერთად არის უამრავი ადამიანი, მეზარება სახელები. PvP Flows ვახ! ძალიან ხმამაღლა იყო. მესამე სეზონის ნახევარფინალური ბეტლი. შევქმნათ ხმაური! თქვენ კარგად გესმით? ნორმ. აბა თქვით რამე ამის დროს. პირველი რაუნდი. აუ, არაფერი არ ისმის თქვენ. მოიცი გავასწორო ხმები. არა და მეთქი ხმას არ ამოვიღებთ არც ერთ, თქო, მთელი ის იქნებოდი მარტო რეა. ხო, ბიჭო, ანუ აზრი არა, არ ისმის. თქვით რამე სათითაოდ, თქვით, დაიწყეთ. თქვით. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ამორალურობის ფაუნდ ფაუნდ ბეთრი დაადგა, სპერმა ხარ ანალში, ანუ მომავალი არ გაქვს. ისეთი წვრილი ხარ, აბა დამენახე სად ხარ? ყლისვაზე მაგარი გონია თავი, მარა ხარ ყლიფონა. რაღაც ძალიან ბევრი მოინდომა. ისეთი კადრი არ და გინდობა. კიდე არა მოგინდა ადაჩი რა გინდოდა. პირაში გაგზავნიოს თორისე რომ იქოქავს. ტიპი ბოის აღარ არის ინფომა. მაიკლა დავითრიე და ვიხიე გადავსკო შენ გამოვიდა ყლეზე ბანტი ხელი მოაწერე. შედგება აქტი, ხურდები მომინდა, აბა შენ ახტი. გადახურდავდები რუბლების ფაში. შენი აგრესია ვენტოსა უკან მდგას? აგიღებს 300 ჩავტენი ფარში. ვერტალოს ვაბედგებ გაწენი ტრაქში მე. არ ვიქცევი წმინდად, თვითონვე ვიცი რაც ვარ. შენ მაშინ ხარ წმინდა, როცა ნიკი გიწმინდავს ტრაქს. შენ პროსტა სტენდაფერი ხარ, სახეზე ისედაც კლოუნს რო გავს. წადი მას საკარში მიგასდის მას, სიმონი მოხედავს ოთხივე თან. შენ ხარ გეი, ზაური, შენ ტრაქში აუზაური, შენი ფუსი პროსტა შაური. მოდი შევქრათ ხვაური კონდომია და სკატმების ბოს. ნუ მე დამეშები გაკიტეხავ ეგ გოს. ფეხის ცერ დავანახებ შემოწყულ ჰაუს. ვიცი ლარიოსი უცებ გაყიდი ბროს. გვანახებ დროგო, ჩემი პანჩია ბიო. გიორგი არაჯიო. მოწიე შენი კილო. გასავლეთ რეფის შვილო. მოვეფერე ჩემ ქიროს. ვცდილობ რომ არ ვატკინო. ვცდილობ არ ავატინო. დემო არ უსია გიო. ხო და შენ ენაზე. ჩუვაკ, დინა ბეტლამ, ეტა PvP, no stand up. იანი პილიგრიმ, დინე კენდალ. ერთი ო, რა კაია? მოგეთემპო. ჯერ ჩაგიკლავ ხოც მერე კეტო. მამა თვალ ცოდილო რესპექტო. ვერ დამემალები ვერასოდეს ხედო. სიდამ უკან კი გატმოდი შენი სიტყვა. ისეთი ყლე ხარ რომ ყლეებს არ შურთ. პირიქით ყველამ ერთმა გაღიარა და მე შენი ბარი ბე გავხსენი ლუდ. მერე კი მოგიტაცება დიანა და მაიკლა ვიცი რომ ყლევდები კესოზე და მომენტ პესოზე ის coming out. არ არის თან გამორიცხული რანდომ პესოზე თორე ტრაკი წინ არა ისვათ. შენ ახარ ქათამი ბიჭო. ვაფშე არაფერი გავს კაცის. მე უფრო ბიფი მიზიდავს. შევეცი ქათამს და შევეცი KFC-ს. No look გასოლა უირეკი. სახეზე დაგასვი დამბევ შილს. შენ ბაზას ფასი არ აქვს, შენი ნალაპარაკების ფასია კუილი. ამიტომ შენი რითვა, შენი ფლოუა, შენი ბაზარი, შენი ფანჩი, შენი კარგი, შენი კეთილები მიზაში მოვარჯე. უცებ გაჭრე. აჩუშე ყლეო. თავზე დაგაცოლე. რა ხდება? რა ხდება? ამიგო, კომო ესტას რა? შენ კიდე სოცხალი ხარ. ორი რაუნდის მიგაბარებს სახლს. პედოფილი, მაგრამ ვერ მოწყროვ ბავშვს. მამეტვერს ქალს, გამუტმაგებმა უშენოდ რა უნდა ქნან. შენ ბებერ ტრაკის ყურებას ჯობია რომ ვითამაშო აქ ცვეჩი ბურა. ამიტომ ვენტუს ტაბურეტკა გააძრე, უნახავში დავიგინდა შეეჭ. კამის ლედუში იქნები? ის KFC-ზე კამის უთხრა, კამიმ გაუგეთა რეკლამა ეიო! KFC-ს. დღეს პერფორმანსების დღე გვაქვს მეგობრებო. ეიო! ეს ბიჭო ხო პირველ რაუნდს უყურებთ, ხო? და აბა რა პერფორმანსების დღე გვაქვს? აუ, გაგა. მე მგონი წინა ბეტლზე დავსპოილერდი. ხუთ კარტას. მე მგონი, ხო. დურაკაზე არ იჭრება ძმებმა, გლდანელებმა იციან ძმა. ეიო! სად ვართ პირველი რაუნდი მოვისმინოთ? ისინი მართლა თამაშობდნენ? MC! კაი, ძმა, სო, მორჩა. ერთი წამი შეიძლება, ერთი წამი შეიძლება. სანამ ეს პატარა ბავშვი აქ კარც ურევს, მე არც ერთ ბავშვს არ ურჩევ, გემბლინგს არ ურჩევ, მეტი არაფერი არ არის. ვაუ. გავს, ვაუ, გავს. უკან რაღაც ცუდი სახელი აწერია მაშინ. ვახჩი. Fashion flow. შემოვიტანე დავდე style. შემო შემოიპარე. მპარავ, ეს არ არის კაი. გინდა ფული გაშოვ ნინო შენთვის მაგ ბიზნეს სქემა bro. 28 კბილი გამოიღე ბალიშის ქვეშ და ალაგე bro. დილას დოლარების ცენა გაგახვიძებს როგორც ისხივები bro. ოღონდ ეხა წადი ქენი ერთ საათში შეიძლება ვეღარ მოასწრო ვარ ურბან ქულიგნო ბიძ ფექსდებს გვიბდე ცემი გამბიზ სირენების მაის მისკოს ატმენებს შესნინგი დაბის არბები ლიგზე ეს სილი არ არის რუსები ეჭობა შენ ქუფოს გასახება ბიძ არ ვარ შან მიშელ ბაშკი მაგრამ შენ სახე დავყატკანიძ ცის ბიჭით არის გახდება ბენთანი და დანგარა დარი არის ტარიანი ტანი თანი არის და რბიანი საგი ვის არის ასამსტარი ყავი თუ არ დარიხაცის ფერი ხარ ხანახან შავი მე ჩამოყალიბდი გეიხარ თუ ზანგი მე გეტყვი ორივე ნუ ყაზომიანობს მე ვარ შენ ოფარში არ გამოიდარებ Sky Sky Bash ყლეს ვერ წაიღებ Sky Bash Sky Bash უნდა გაკიდე ხომ მაგრამ ყლეს ვერ წაიღებ. Uh-oh. Pussy, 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 მოდი ჩემთან გაჭმევ ფინეს. ლუშტიცი ავსხნავდი დღეს რო შენთვის გადმომედო შიცი. ტიპს ისეთი ვეღარ დავე ეს წამოიღრუბლა თოვლი მას კი გადაივლო მისი ცრემლე პიტო მაიგიზეს. Y2K-ში დადანამ ჩააცვა 25-ში, შენ კი მადლობას უხდი მანქანაში, თავს აქანავებ უკრავ ჩემიში, შეხვენი არ დამჭირდა ნიმუში, ვარ როგორც დემნა ვაკეთებ ქუჩით, ვარ ლეგასი ბალენსიაგაში, რას მიხურდავებ არ ვარ B2B, ხარ პიტო პიპანო შოპი ბიბი, ბეიბი ეს ვივი მოფრინავს მე ის არ ვიპოვე მე ის ავიღე ქუჩაში, ორ წუთზე მეს ვერ გასწრებდი რა დუხი ბიჭო შენი დუხი არის ჟმანში, Sky is for life მაგრამ life is a bitch, მედუსას მეგონე ედლიბი მაგრამ slipstream, ჭამე თუ მტვერი, იხუმარე დადგა payday, Sky is too much lazy, გაბიჯებ ხრაც უმტვრება ხერხე მალი როგორც ლეისი, easy peasy baby, აქ სულ რომ იყოს shady, ცკ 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 მოუტყნავდი ჰეილის, თუ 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 Sky ურეკავდა გოგოს, ექვსი ციფრი დავიწყდა გაგონა ფოფომ, baby ვერ ხარ პაბლო, baby მე ვარ პაბლო, ეს რო იყო საბი ვიცი ვერ გახსნიდა ბაკლოც. ძალიან მუსიკალური იყო მაიკლი. მზად ვართ გავაგრძელოთ? მაგრამ რაღაც სუსტი რაუნდი ქონდა მე ორივეს ბიტი პირველად. არ მომეწონა რა. ბიჭო, მე ვარ დაღლილი თუ ვერ ბაუნსო პროსტა. ხო, რაღაცნაირი იყო რა და ეს ვაფშე კაგი რა აქე ბაუნსე. კარც რო თამაშობდა და არ უსმენდა, რავი, რა პონტია. ყება ბიჭი ვერ ერთ ორ დავამღობ. სიტყვას ვიტყვი რა. შენ ჟურის თვალში წინა ბედში თავისუფლება დატოვე რომ თესლი შოუმენი ხარ რა, ხო და ეხა განახებ რა არის ნამდვილი შოუ. აბა დავა. ყველას ეს ექენი გეხვეწე. კოს ნამდვილი არტისტი. არ გინდა? მეორე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. Gang, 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 gang. მთელი განგი შევდივარ ჩემ გეგსი სახეს ნიხავ. ეს სიჩებ ტყვია ბოსი ვინ არის? ჩემი უკმა უკან ახლა კიდე წინ არის. ვერ მიშავი ვარ priceless Sky West Street Fighters შეძვა კაცებს ხელი ჩაკიდეს სიმღერი ჩაკიდებ მე უხშენი შენ ვაიმე დაგაბიჯე სახეზე გაქვს ხლე გვირდები მოუჭრახე სვავე სიტო ბოზო ბესამე ზებრელია სუშებ ჩავეჭერ გაზ მოყიდო დავიწყებ მოგაჭავ თავს თუ მე ცუბრა შენ რა პრობლემა გაქვს აქ კიდევ კიბოს გაგიხეთ გავხავს ბინძური ბიჭი ხარ მალე და ხლი შენი ორალია ორალ ბი ტყიური ხარ ბიჭო ჯუმანჯი შენ ბინძური ხელი შენ ანა ლი ეს ბიჭი ეგოისტი ხარ ბიხამი თავის ვერასდროს გავიყოფ წილს და რა ეწყინება გიგუნას დღის განმავლობაში ვერასდროს დამიმთხოვ ძილს მაგრამ თქმა უნდა ამ ბიჭიკოს მოგება ჟურისთან წელს ქვემოთ ხელებს დაღლის მაგრამ კიდია მე მოგებას მაიკლად უბრალოდ ხოძე ვარ დედის წყლის ბოს ბიჭებს არ ვევასები თუ მში არ მეტყვის გავა და ჩამიწერს დის რომ იწერ ატკაზებს ჩაარტყავს ამ ლოკავს რა თქმა უნდა ფეხებს დამიკოცნის ტიპი მე უგნევ მე მინდა ფის და პირდება ძმაკაცს არ გავსდები ვაპარევ ლაინოს შე. მაქსიმუმ დავიწერო Facebook-ზე სტატუსი. არ მინახავს ბიჭი მე ასეთი ფაბუკი. სუნია უა თუ კარზე არის კაკუნი. სამი კვერცხი ძუძუ ჩვენ კარი მე ლატოკი. მენტალურად ყე დავახატე ვარ ვანგოგი. შედი სოლა ზოლა ვტყარი ჩახარ ქაქოლდი. რომ მოუგებ მე განგოლდი. თუ ქენი დაიღალე აქეთ გამოდი. რვიდან შენ გაჭამე 3 მილი. მე ვარ შენთვის ბოზო კარანტინი. ბოსის შვილი ვიყო ბიჭო ვერასოდეს იქნები შენ ჩემზე შერეკილი. სახლის ბიჭო არა გეტოს შვილი. თეთრო ეს იქნება გაკვეთილი. მალე გადაკეტე პირი თორე შენი ცხვირი ორად იყოს გაყოფილი. ბევრჯერ დაიძახე პედოფილი. შენ უწოდე შენ თავს ნეკროფილი. გეგონა თესლი რო იყავი მაგრამ ბეტლის მერე ხარ კარტოფილი. ოღონდ ახალი და ფინალში კამასაც მოგაყრი შენ ძუკნა. გახდი. იყავი ჭკვიანად მაიკ. იყავი ჭკვიანად მაიკ. ბიჭო, ეს გენგში რო შევარდა, ნუ ეს ეხა ამის გაკეთებული იყო და იმდენად ეფექტური არ იყო. ნუ მესმის ხა ბევრი შევარდა და რაღაც, მაგრამ ნუ ეგ ხო ამის გაკეთებული იყო ისედაც რა. ისეთი არ იყო არაფერი ეხა. რაღაც ახალი რომ მოეფიქრებინა ხო? მზად ვართ? მეორე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ. ანუ ერთ წამს შევქმენი არ დამჭირდა ნიმუში ხო თქვი რა. შენ გაიმეორე თქო. დავაი გამომშ. რაც თქვი. Sky is the limit. Sky is the limit. ეს ვიღაც სხვა არის ბიჭო ის რა ქვია. Sky is I see nightmare. the limit. კინოს ბიტები აღარ არის. Let the sky fall ერთი და იგივე. and it's crumble. მე ჩუჩუ რას ვერ სკია? კაცრავად. მაინც ავედო აი თავიდან. ხო თავიდან ჩართე ხა. Let the sky fall ადელის and it's სიმღერა. მე crumble. მგონი. ძალიან ძველი ხა და. აუ კაცრავად. ორი ჰელი გვერდნებ ტონას გამოსავალია მაკი ჩემმა სოუს მაგაჟონა დაჩა ცარიელი პაკი მაჯის ქნებით უკან ტოვე ბეიბი შავი კავაზაკი ჩუმად უყვარვარ ყველასთან მაჯვავ ჰარ ჰელ გაპატაკ შენზე ინფოებს მიგდებ ამანად არ ვარ პოსტაც ბიუროში შეგეშავთ მისამად შენ ქანაობ იგი დაგეძანა მე აქ ვარ ჰამაკი ესპერო დაქტოვებ მუჯა დაჭირდება ლაპარაკ მანძილს დავუტოვებ გოჭა მე თუ არ მაქვს რიტმები გოჭა რიტმის მანიაკი ყოველი შენი გამოსული ტრეკი coming out-ია მე მშიხარ სანტა ლუჩია ავე მარია ასოცირდება ფულთან ხარ გია ტოლერანტობა ნოლიმის მიმართ სალერის ეწევის ქაის როგორც ტრუხას მე თუ საქილი იყო შენ ხარ ფრაგი ხარ ერთი ერთში მე ოღონდ წირაკი სწრაფად ათავებ ყურებზე გაქვს თაგი გონია მას სრებ უკან ხარ ერთი ლაბით ობშია გიკრეფია სამი რაუნდი მაგრამ კლები ვანთაფი ყვირი მოტყნული ქათამივით ყვირი შენთან შენი ლაშქარი ყველა მერთაც გაისადარი სკაი მოდეს ვიყლე არის მომიბი რითმა ვიყლებ რო ჭაოთ ამას ერთი პანჩის ყოფნის ნოკაუტ ამისი ბაცკე დაუარე ტანკი და თან გავაკეთე burnout. აუ, რა კაი. ტიპი იმ დონემდე დებილია მადას დონეები აერია კითხია მასასა დაურია იტყვის რომ ნახევრად არევია შენში მომჯვი და მოფსია სორტი გადმოგედო კონტრას ბაქტერია შენი დიქციისთვის გამოცდა გვაჩვენე სკილი აბა გაიმეორე მე ხო შენ შავით არ ვიპარავ შოუს მე თუ არ შოუში შოუ ჩემია ისედაც მე ვარ დიდი შენზე დიდი შენთვის დიდი Johnson's baby Georgia დამიკავშირდი yeah მათი დიდი yeah მათე დიდი Johnson's baby Georgia 5 7 1 რიტმის მისმა ჩემი დედას შევეცი. რა ძველი იყო ხო რა. ძალიან. და სკაირესის ეს მომენტი მენა ქულონა დააკეტა საქართველოს. ბიჭო, პირველ რაუნდშიც და სკაირეზის, აი კიდე თუ ექნება ეგეთი flow switch-ი. აი flow switch-ი რაც ქონდა აი პირველ ბედში, ხო იცით ეს flow switch-ი რო ქონდა მესამე რაუნდში, თუ გახსოვთ, ნუ რა კი, კი. აი ზუსტად მაგას აკეთებს პირველ და მეორე რაუნდში და მაიკლი ბევრად უფრო მრავალფეროვანია. ცუდი რაც არის სად ვართ? რაუნდში ავიწყდება რაღაც მომენტებში. მაიკლს ხო? არა, სკაის რაღაცებზე ჩავარდნა ჰქონდა პირველში და მეორეში. მე მაიკლზე უფრო შევამჩნიე ეგ რომ რაღაცები დაავ. ბიჭო, არა, მაიკლს მე დავამოღამე რომ ეგეთი მომენტები აქვს რომ ჩერდება და პროსტა მუსიკას. მეც ეგრე მგონია რომ პროსტა ჩერდება და იმას რაღაც ავიწყდება სპონჯი თუ ერევა თუ რა არის ვერ ვიგებ. ნუ არა, პირველი რაუნდი არ ვიცი, მაგრამ მეორე უეჭველი მაიკლასია. რაუნდებისთვის! მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! We are Batman from Batman City. I'm the GOAT, number one. Industry, I'm a chosen one. Hunter eyes, see you one. See all night, that's the truth of dog. Shout out Dave from my bro. You're just dog, you can only bark. I think it's second, just grab my call. Don't say shit, bitch, shut your mouth. კაი, ეხა შენ ენაზე. Приветствую вас, друзья. მოიცა ეს არა. შევეცდი შესას მე ვიბაზრებ ჩემსას აქ დღესას თუ ხვალას ან ზეგას ვინ აძლევს ამ თამაშს უფლებას რომ რეპავს და თან მისის ქალასთან ბედას როთესად მომასაღოს ჭედავ ვაშონებს ხედავს ვატირო მინდა თუ აკილო ნეტა შენ 9 კილო წონაში მახინჯი ქერა შენ ანტილოპა და გაბიჯებს და ქსერავს თოვლივით თეთრი ბიჭი ვითომ ნიგერავთ მევლინება თებდა ზომერამ სიზდე კარჩებ თავში დილემა რეპს ბაზრობ რა სინემა ვინ ეწონებს კლოუნს და წელთავა ყლეობა კბილება ჩერნობილის მუტანტი ქმნილება თქვენ თვალწინ გეის მხილება ზედმეტსახელიათ მინეტა ან მომენტო ჩავლე წავკბილებს აქ ლავ მი ჰარდერე მოსკრილექსა ამინთე ფარი შენ რადარში აღმოსდი გაჩერდი ზღვისის გედო და გეყოს მაიკლა არის წვეთში ბისექსუალი რო რამე კესოს მოწონს და ბესოს არავინ იფიქროს თან არ იწმედოს ყველა გარდასულ სხვა გავარდი დაიდოს ვერავინ მასწავლის პატივისცემას ან გეტოს ბოსმა მოუჭიროს ეგოს მაიკას როგორც კი გაიხდუს ხდება რომ სავსეა რაღაცით ვერ დაიცალა მაიკლას აღამომდე პირში იგროვებს ეს ბიჭი არც აფურთხებს არც ყლაპოს ნუ ვცდილობ ჩვენამდე მოსვლა შენ ბოდოს ნუ ასაღებ ტესლა შენ ბოშანუ წესთავ შენ თავს ვერ მოაბო შენ ჩვენთან არ ხარ ბოლო გაიწია შენ რა ჩვენიანი არ ხარ Move bitch get out the way get out the way bitch get out the way move bitch get out the way get out the way bitch get out the way move bitch get out the way get out the way bitch get out the way move bitch get out the way get out the way bitch get out ბაზარს თავიდან უწყებ ბავშვობიდან გეტყობოდა რაც იყავი გეტყობა შურიანი ნაბოძარია ხობასას დაუტოლებს ეჯიბრევა უნდა მას მხოლოდ მეტობა ფუ ფარ წარმოადგენ ახლა რასაც გიყურებ მე კარგად ვიცი შენი ფეიქობა და რო გვეუბნავა ჰაიფი კიდია ჩემი გზა დიდია ვიყურებ შია ასე იტყოდა აპაპაპაპს ნუ ატყუებ ნაბოძარო აფთი აქშილარიანო ბაკოსა რო ჯობია რომ სულ დარაგა დაყოფა ანს კიდე თავზე იუდა ხარ მომინდომა ბარაბაო უყურებს და გამოკლევდა კარაბაო რქები დავატეხე უცებ ზაოთაოს კაირესი გამოიწვევს ქვეშა ფესაო ეს მოზი ჩაძახდა გონი ვონგატენა მოუტანეთ ბონგი არ გინდა რომ მოიყვანო ცოლი ნარკომანო აგივიდა ბოლი როდემდე უნდა იყო ბომჯი ფსიქოზი დამუკლავ ცოლშვილს ნებები ფარულად მოგდის შენს ეჩვევი ცალი ხელით ლოგის მალე მორჩი ვერ ვიტალოთის თორი არა გავაგვიზებოთის გასოკინებს გატყებინებ ბოქის არ მივიღებ მე შენგან ბოდის რადგან შენი სიტყვა არის ბაზი ბოსის ძალიან სუსტი რაუნდი იყო. არა, ცუდი არ იყო, როგორცაც უდარზე ეს უფრო არის. ბიჭო, იცი რა არის? აი ზოგადად ვამბობ ხოლმე, რომ ანუ კი აგრესიული რაუნდი ქონდა, მაგრამ ანუ ნებისმიერი რომ დამდგარიყო მაიკლის მაგრად ჯდებოდა, მიხვდი? ან პირადად არ იყო არაფერი რა, ისეთი. რომ გატყდებოდა რა. ანუ ესე სანამ დავავთარებ რა. მე აკაპელები ყლეზე მკიდია ზოგადად. პროსტა ერთი ლაინი მუღამი მინდა რომ გითხრა, იმიტომ რომ ვერში ვერ ჩავატიე რა. რა ის ნიგერი, ისეთი თეთრი ხარ როგორც შენი რითმები. აა ეს მე რომ დამევასა ხო ეს არის? ჯიგარი. ვინ არის შენი ინსპირაცია? ისეთი მელოტი ხარ აზრები გიჩანს. ზად ვართ ბოლო რაუნდისთვის. ისეთი მელოტი ხარ აზრები. რაუნდი. MC შემგან ხელმარცხნივ. ჩო. შენი. ტურბულენტური ზონა. Up in your mouth, I do gypsy kiss. You and my Freud dustbin lid. I whip your jeans, your bout is grey, your hump on weak with ducks and G's. You got in the car, but I got the kiss. You chase a dream, never got degree. You ask for help, but the option rip. Your monkey trick is not explicit. We smoke gas, we fuck us, you do opposite. I cook the cock, bon appetit. შენი ლოგოტიპ Black Oxford for შორის აქ მოშდი you knock it chick. I hope you got box ticket. დაგიჭირეს you got back fisted. და მარა აკეთ ჩექცეს. ჩაქრიკი და დუ masterpiece. გამისატყობა სუსტავს აფრიკით. მანა შენ გაიზადე გაცდი. Jesse Dix. ამ ფაშის მერე ხარ საცერი, you Johnny Bird, ამ ფლაშით ხდი luxury. ჯინდა, კინდა, რა გინდა? ამისთვის ლონდონში რას გიზავდე? შენში შევდივარ ინგლისურად, baby, you always on juice. რაღაცა შრიფინებ ყვირი, I put your mic on beat. Your volume is too much loud. Your value is too much low. მას ეტის მასკის და კაჩა like კარკატიზო. აჭი გიდი ლოცა ვადი დუს და პარა ადიფიუს. აპოფეოზი ვარ შენ თვისდები უხმებზე ხდება კონფუზ. აზიაში გაგზავნე ვიზა, აზრო პოისინ გაჩ, მაგით მე გაგზავნი სახლში, აც გამოგიძახებ კაპს კაპს ბიჭ, ანუ tax bitch. ნახვი სახლში. Oh my gosh! გინდა რა გაგაგიჩიტო? გინდა თავი გინდა დაგინძრება ბიჭო? გინდა არ ბატლი გაგიცინო, კაი და ეხა. ომში ვარ ავტომატ, რაღაცა დასახი აღარ გაქვს. ამა თუ შენ ხარ ბანკომატ, ფული ვარდება, მაგრამ რა შვები როცა მულად თავდება. უჯობი ჟიბება ჟირება და სულ დამაქვს. მაგრამ ეს წერილი ბაბაკრა ჯეცარო ბაბაკრა ბაბახო. ბაბახა ბოტკატ რასტრატ. გახდი საჭმელი, საკადი გაიგებენ. შენ ისე გავიზარდე რომ გამზარე ჭერი. Yeah. I gotta testify. Power the metal of said I'm melt the sky. For my brothers in the building, one love, Jah Rastafari. ბიძება რა გამან, shut your rascal mouth. პირი ჩუაფათი ხეთ გაგაკლა ჭადრაკში ამას ვიაშახ და მათ საში აჭირებს კაი. ბატონებო არასდროს არ ვიმომყებია. დათულის უთხარი მიაქვს სეზონი და რა ქერი წაგეგია. ტიპია გაგა გუგუ ჩემგან დაიწყო აქ ბედი. გვერდზე ბავშვობის ძმა კაცი ვენტუს გიქო მაგებს ჩემი მოსაწვევით სანამ შენ თავს თვითმფრინავი დავისვადებს. გო გინარი გიორგე დღეს არ გამაგონო. ტიპი თავიდან ბოლომდე შენთან ქოქავს გასაწება ყლეზე იკიდებს მეტაფორებს. ყლეო ესაა მეტაფორა. სიტყვებზე ნუ მეკიდები. სკაიზე დამიკიდე თუ გინდა ცაო. თავში აგივარ და დღეს დაგამიწევ. მარა ეგ პოხვი ვიცი რომ ყლე ბავში იყავი და გაიზარდე, მარა დარწმუნებული ვარ შენ ნახევარ ფინალშიც ვენტუსა გედგება შენ. სიტყვებით კოშკები აგიგია, ხარ პატარა გია, მარტივად იშლება ლეგო მანდ, წაგაგებინა შენმა სიზარმაცემ. აქ წაგაგებინებს შენივე ეგო, baby boy. რო არ შეშლო და რა კაი იყო. ხო, ძალიან შეეშალა. ძალიან პიზდეცი რაუნდი იყო. ჩემი აზრით ერთი მაგან გადაწყვიტა ეს რაუნდი. For life! Skywest for life! აუ, რა კარგად შებერა ბიჭო ეს რაუნდი. მოკლედ მეგობრებო, ლან შეგიძლიათ ცოტა ხმას ძმა ხარ. მოკლედ მეგობრებო, სკაიმ და მაიკლამ ერთმანეთი რო ნახეს. ვინ მოიგო თქვენი აზრით? ჩემი აზრით ამ რაუნდმა გადაწყვიტა რა წაგება. აი პირველი არის მესამე. ვიღაცისგან ისმის ხმა. მინა ნო კონტესტია შენ ძმაბას. რა არის ვასკა? ნო კონტესტია, იმენა რა ვიცი, არ ვაფშე არ მომეწონა მე პირადად, ნიჩია. მეგობრობამ გაიმარჯვა. ბიჭო, აი არ ვიცი ხო. მე სკაირეს ისაც ვერ მომუღამებ ვერაზროს. ძალიან რაღაცნაირი ისა. ბოლო რაუნდი ხო ალბათ რაღაცა პირადი სიმპათიებით უფრო მაიკლმა მინდა მოიგოს, მაგრამ ალბათ ბოლო რაუნდის გამო კი, ძალიან დაავიწყდა. თქვენს პირველივე დღეს ბეტლს სანამ დაიწყებდნენ წერას, როგორი ბეტლი გქონდესო? და ორივე იმ წლებია ძმაკაცობენ, წლებია ერთად საქმეს აკეთებენ. და ორივე შეთანხმდა იმაზე, რომ ჩვენი პატივისცემით ბოლომდე ჩააჭერდნენ ისეთ ბეტლს აჩვენებდნენ რა. ერთმანეთის წინააღმდეგ ისეთ რაუნდებს დაწერდნენ, რომ თქვენ ეს არ გეგზნოთ, რომ აი ძალიან ისეთი ხო არ იყო. მე მგონი ეს ყველაფერი ამ ბიჭებმა რაც თქვეს და უთხრეს ერთმანეთს შეასრულეს. სანამ ჟიური რამეს გადაწყვეტს, ძალიან დიდი მადლობა ამ ორ არტისტს იმისთვის, რომ ესეთი პერფორმერები ხართ ერთიც და მეორეც და მართლა შეუძლია ბევრ არტისტს, რომელიც აწი წამოვა და წამოვა ჩვენ სფეროში, ჩვენ ჟანრში, მათგან აიღონ ბევრი კარგი რამ, რაც შეეხება არტისტიზმს, რაც შეეხება პერფორმანსს. დღევანდელი ბეტლისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ეხლა მეგობრებო, დასწრე საზოგადოებას ვთხოვ, კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ჩვენი პატივისცემა ჩვენი ჟიურის წევრების მიმართ. მოვუსმინოთ და ბოლომდე ვათქმევინოთ ის ყველაფერი, რისი თქმაც უნდათ. მოკლედ, პირველი ჟიურის წევრს კას ვთხოვ. კვლავ რომ მოვიდეს ჩვენთან, კასისთვის შევქმნათ ხმაური. მოგესალმებით მეგობრებო, უკლებლივ ყველას და ხმაური შევქმნათ Flow-ისთვის ამ ივენთის გამო. Flow ვითარდება, ყოველი ივენთი ხდება წინაზე უკეთესი და ამის მოდი არ გვინდა ბევრი ლაპარაკი, ერთი ესეთი რამე გავაკეთოთ რა. ანუ დღეს არის, ვა, ტოტო რა კარგი ხარ, ტოტო რა კარგი ხარ. დღეს არის ესეთი გარემოებები, მეგობრებო. მივყვეთ ტექნიკურ დეტალებს. ესეთი სიტუაციაა რა. წინაზე მქონდა ბედნიერება ბიჭებთან ორივესთან ვიყავი ჟიურიში, ორივეზე მქონდა შესაძლებლობა, რომ სათანადოდ შეფასებები გამეკეთებინა რა. ეხლა დავიწყოთ მარცხენა მხარე, მინდა მაიკლას გავუკეთო ესეთი შეფასება. ჩემთვის პირადად წინა მაიკლას ბეთლი იმდენად ეიფორიული იყო და იმდენად სიახლეებით დატვირთული იყო, რომ გამოიწვია ის, რომ მიყიდა მე და მას ხმა მივეცი და არ მოვიტყუები შინაურულ გარემოში ვარ, აღარ მეშინია იმის, რომ არც აქამდე მეშინოდა და არც ეხლა მეშინია იმის, რომ ვიყო ობიექტური, იმიტომ რომ ძმები გამიგებენ, ზუსტად ვიცი. მე მაიკლა ვერ მივიღე ისეთი, რისი მოლოდინიც მქონდა. წინა ბეთლებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მან უკვე თავისი შესაძლებლობები მანახა. ასე რომ ეს ბეთლი ვერ იყო ტექნიკურად ისეთი გამართული მაიკლას მხრიდან, როგორიც წინაზე. ვერც ლირიულად, ვერც ბიტზე ჯდომით, თუმცა მე მის ნიჭიერებაში ეჭვი არასდროს მეპარებოდა, ბევრი კომპლიმენტი გაუკეთე თავშივე, ეხლავე ვადასტურებ, ოღონდ ამ ამბავს, ეხლაც ბევრი კომპლიმენტები შენ, ოღონდ აქ მეორე ფლანგი გვაქვს ჩემო ძმაო, შესაფასებელია ბიჭი, რომელმაც რავი, აადუღა აქაურობა, დაადუღა აქაურობა. ანუ დაუჭერებელი ამბე, პირველი, მეორე, მესამე, სამივე რაუნდი წაიღო, ბრო. სამივე რაუნდი წაიღო, ძმამ. გვაჩუქა საოცარი შოუ, რავი, პანჩლაინები, ფლოუებს შორის სივრცეები, როცა ჩერდებოდა, მაშინაც ასწორებდა. ტიპი ხმას არ იღებდა და მაშინაც ასწორებდა. ანუ სკაირეს ჩემი ხმა, სკაირეს. რუსიამ როგორ გააკეთა თავით? სკაირეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა კასს უთხრა. კასისთვის კიდევ ერთხელ შევქმნათ ხმა. აი სამივე რაუნდი უეჭველი მართლა არ წავიდა. მეორე მაინც. ამ სცენას მოსასმენად ეხლა როგორც არამცოდნისთვის, ანუ ის მეორე უფრო კაი იყო რა. და ჩვენს მიკროფონს მონატრებული ადამიანი. მინდა კიდევ ერთხელ დიდი სიყვარულით თქვა. ზურიკო კოკლიანისთვის შევქმნათ ხმაური! შემოგევლე. მოგესალმებით ყველას. ეს გამომორთვი. ფუ. აი, გრძლად უნდა უთქვა რა, შანსი არა, მოკლედ ვერ ვიტყვი რა. და დავიწყებ ვაფშე და მესამე რაუნდიდან რა. მოკლედ მესამე რაუნდი. აი არ ვიცი რა, სანამ ლაშა იბაზრებდა და ვაფშე სანამ ვინმე თავის აზრს გამოთქვამდა, მეთქი აი ეხლა ნიუჟელი რაღაცა ძალიან გასული ვარ და ვერ ვეწევი ან რაღაცა ვერ მივხვდი რა, მაგრამ მერე მივხვდი რა, ეხა ლაშამ რო თქვა, ანუ დაუბრუნდი ჩემ თავს და მეთქი ზურა, всё ოკეი, დაწყნარდი, არ ჩამორჩენილ ხარ. მოკლედ აი ვერ დავამუღამე რა, მაიკ, მესამე რაუნდს ვერ დავეწიე. მესამე რაუნდში სკაი მოიგო ჩემი აზრით რა. ოკეი, ეხლა მეორეს არ ვიტყვი და ვიტყვი პირველ რაუნდიდან დავიწყებ რა. პირველი რაუნდი, აი რო შემოვიდა მაიკლა, ძალიან მაგრად გამისწორდა და აი ლაშამ როგორც თქვა, პირველი ბეთლიდან აი ისე გულშემატკივრობ რა მაიკს, რომ აი რაღაც აი ძალიან სასწაული დადე ძმაო რა და აი მადლობა შენ მაგისთვის ძმაო რა. საღი ძმაო. მაგრამ პირველი რაუნდიც წაიღო სკაიმ რა ჩემთვის რა. აი, არ ვიცი რა და მეორე რაუნდიც სკაიმ წაიღო ჩემთვის რა. მოკლედ, ესეთი რაღაცა მოხდა რა. ჩემი ხმა სკაის ერთი სიტყვით. მაგრამ თლად იბაზრა. რო რამე. ჩაშალა ყველაფერი გამიგე. კიდევ ერთხელ ზურიკო კოკლიანისთვის შევქმნათ ხმაური! აბა რა! გიო, რა აზრია? დღეს შეკმირდი ბოლო არ იქნებით ხო, მაგრამ აი ბოლო ხო? ოკეი, მიდი. გიოსთვის კიდევ ერთხელ შევქმნათ ხმაური. ჩემი აზრით სულ უნდა დაიწყოს გიომ რა, აი არ ვიცი რატო რა, ძალიან ისე ხსნის, რომ მერე სხვა იმასაც შეიძლება შეეცვალოს რაღაც, ან კი არ შეეცვალოს, უფრო სწორად აი დაინახავს რაღაცეებს სხვა ჟიურიც ალბათ. ნუ მოკლედ, რაღაცეებში დაგეთანხმებით მეგობრებო, რაღაცეებში ვერა. პირველ რაუნდს რაც შეეხება იდეაში ნახებ, რომ ეს შენ მოედანზე რო გადმოვიდა, ანუ ის ფიშკები დამანახა, რაც შენ გქონდა, რაც შენში მომეწონა წინა ბეთლზე და მაგრად გამიხარდა და მანდ უკვე მივხვდი, რომ არა აუცილებელი ამან მეორე მესამეშიც რომ იგივე კაკიც, ანუ ეგ შეუძლია, ეგ სკილები აქვს. დანარჩენ ასპექტებში ნუ შენ ეს შენებური flow გაქვს და უნიკალურია და ამას არც Sky-ს და არც სხვებს ესე პირდაპირ ვერ შევადარებ, იმიტომ რომ შენ შენი ლეველი გაქვს, ამას თავისი ლეველი აქვს, მაგრამ პირველ რაუნდში შენ ამას არ გაყევი, ეს გამოკვადა შენ თემებშიც ქნა კარგად და მაგიტომაც პირველი რაუნდი Sky-ს. მესამე რაუნდზე შენ რო ვიცი როგორი ტექნიკური შესაძლებლობები გაქვს, ველოდებოდი ზუსტად მესამე რაუნდის რო ისეთი ინსტრუმენტალია, რომ მაქსიმალურად გახსნი და მაქსიმალურად უფრო რითმულ სვიჩებს იზამდი, უფრო რითმულ ფლოუებს დააწყობდი, რაც ვიცი რომ შეგიძლია, იმიტომ რომ მე და ეს ადამიანი რავი, მე მგონი 20 წელია მეგობრობ და 20 წელია ვიცნობთ ერთმანეთს. ანუ ერთ-ერთ პირველი რაღაცები ამასთან ჩავწერე. რო ვიცი ეს რომ შეგიძლია და ეს რომ მესამეში არ დამანახე, ვერ ვნახე, მაგიტომაც ნუ მესამეც სკაირესი და აი მეორეში არ ვეთანხმები ერთადერთი ამ ხალხს, იმიტომ რომ მეორეში იმდენად, ნუ პირადად ჩემთვის მაინც იმდენად შეკრული ქონდა მეორე რაუნდი. პლუს კიდე რაც გააკეთა სკაიმ, ეს პერფორმანსი კი კაი პასუხი იყო წინა ბეთლზე, თუნდაც შენ მეგობარს რო დაუდგა და რაღაც, მაგრამ აი ის ვაუ ეფექტი ვერ მივიღეთ, თან გათვლა არ გქონდა რაღაცნაირად, ხან მიკროფონი ხტუნავდა იქით აქეთ, მოკლედ ეგ საერთო იმაში მიშლი და ხო, მესმის რომ მოშფითი, მაგრამ ეგ ხო უნდა გათვალო ეგეთი რაღაცები, რომ შეიძლება ამათმა დააგახვედროთ. ხო ხდები და მაგიტომაც მეორე რაუნდი ჩემი აზრით უეჭველი წაიღო მაიკლამ 100%-ით და პირველი მესამე სკაიმ. ჩემი ხმა სკაირეს. აი ამაზე ვეთანხმები. ხო, არა, ხო გეუნები, არა, ნუ სამივე რაუნდი ხა არ არის. სანამ გამოვაცხადე პირველ ფინალის მესამე რაღა აზრი აქვს, რაღაც უყურებთ. ხო, ნუ მოკლედ ეგ იყო რა. მადლობა ხალხო ყველა. ეხა ის ცოტა ისეთი რეაქცი გამოვიდა, რომ დიდად ვაფშე არ მიბაზრია, მაგრამ ნუ რაღაცე კომენტარები გავახოთ. რავი, რა უნდა თქვას ხო. მადლობა ხალხო, ვინც უყურებდით ვიდეოს, დაალაიქეთ აუცილებლად. პაკატ.